უთანასწორობა ჩვენ არ უნდა დავავიწროოთ, არ უნდა გავამარტივოთ მხოლოდ ასე დათვლად და დაანგარიშებად ფენომენად. უთანასწორობა არსებობს მეორესთან საუბრის დროსაც, უთანასწორობა არსებობს არგუმენტების ერთმანეთთან ჭიდილის დროსაც, უთანასწორობა არსებობს მზერების ერთმანეთთან შეხვედრის დროსაც. იქ სადაც ძალაუფლება პირდაპირ თვირებად მონაწილეობს. Და ეს ფილმი, როგორი აზრით, შეგვიძლია ჩვენ აღვიქვათ როგორც აი მუთან აი ესე ვთქვათ შენიღბული დაფარული უთანასწორობების მხედველი ფილმი. გამარჯობათ, მე ვარ ლაშა ხარაზი, ფილოსოფოსი და დღეს მინდა ვილაპარაკო ჩემს ტექსტზე, გამოსავლის ჩეშმარიტება და ახალგაზრდობა, რომელიც დავწერ ლიტოგორასთვის და რომლის პარლებს ჩემი მიზანი იყო, რომ ისტორიულ კულტურულ კონტექსში მომიაზრებინა ახალგაზრდობა, როგორც ალბათ ჩვენთვის ყველაზე ახლობელი და ამავდროულად როგორც სოციალურად მოსააზრებელი ფენომენი. პროექტის ამოცანა მდგომარეობდა იმაში, რომ რაიმე ერთი კონკრეტული, ან ზოგადად კინემატოგრაფიული მასალის საფუძველზე გვეფიქრა უთანასწორობის პრობლემაზე, ნებისმიერ შესაძლებელი კუთხით. როცა დავიწყე ფიქრი, თუ რა შეიძლება უნდა ყოფილიყო ჩემეული პერსპექტივა ამ საკითხის ფარგლებში, აღმოაჩინე, რომ არის ერთი საკითხი, რომელიც დიდი ხანია, რაც ფიქრებს და რასთან დაკავშირებითაც კონკრეტული პასუხები არ მაქვს. და ამდროულად არის ერთი ფილმი, ეს არის ალექსანდრე ხუიაშვილის ფილმი „მეცხრამეტე საუკუნის ქართული ქრონიკა“, რომელიც მე მგონია, რომ იმ საკითხს, რომელსაც აი ახლა გავუშლი, პირდაპირ ეხმიანება. საკითხი შეეხება თუ ახალგაზრდობას კიდევ ერთხელ, როგორც ისტორიულ კულტურულ ფენომენს. ჩემმა დაკვირვებამ ჩემთვის ვეცხადყო ერთი უცნაური თავისებურება საქართველოს ახალი ისტორიის, რომ ყოველთვის ჩნდება ჰორიზონტზე, ისტორიულ ჰორიზონტზე, ახალგაზრდობა, როგორც რაღაც ტიპის პოლიტიკური ძალა, რომელიც უპირობოდ მოაზრებულია სახალხო აქმაში, როგორც ხსნის, გადარჩენის, ახალი მომავლის, ახალი საწყისის წარმომქმნელი, წარმომშობი. და ის, რაც ამავდროულად თქვა რაღაცა დროით ხანიერებაში მისდაუნებურად თუ რაღაც ობიექტური განსაზღვრულობებით კარგავს აი ამ მისთვის ოდესღაც მინიჭებულ იმეც, შეიძლება კრიტიკული იმეც მათ შორის, ან შეიძლება არც ისე კრიტიკული იმეც. უკვე ჩემი მიზანი იყო, რომ ამ ერთი კონკრეტული ფილმის ფარგლებში მეფიქრა, რა შეიძლება ნიშნავდეს ქართულ პოლიტიკურ, ეკონომიკურ, ისტორიულ კონტექსტში ახალგაზრდად ყოფნა. მოკლედ რო გითხრათ თვითონ ამ ფილმის შესახებ, რა ხდება ამ ფილმში. ფილმში ვხედავთ ახალგაზრდა კაცს, რომელიც ჩამოდის თავის სოფელში, ნიკო ბერნაძე, პერსონაჟის სახელი, რომელსაც მის თანასოფლელები თხოვენ, რომ მან უნდა შეძლოს, უნდა მოახერხოს და უცხოელი ინვესტორებისგან, კონცესიონერებისგან უნდა დაიცვას ის ტყე, რომელიც, როგორც ერთ-ერთ პერსონაჟი ამბობს ამ ფილმში, ერთადერთია, რაც მათ ჯერ კიდევ გააჩნიათ. ანუ ერთადერთი, რაც მათ ჯერ კიდევ ისტორიულად ამყოფებთ. ეს პერსონაჟი ძალიან არერთგვაროვანი პერსონაჟია, იმიტომ რომ პირველივე სცენიდან, როგორც კი ჩვენ მას ვეცნობით, ერთი მხრივ მეგონა სიმპათია მიზნამი გვეჩნდება. თუ ის თავის ჰაბიტუსი, თავისი მიმართებებით, სიტყვით, ჟესტებით, პატიოსნებას, კეთილგანწყობას, სიცფერლეს გამოხატავს საკუთარ თავში. მაგრამ ამავდროულად და მე მგონი ალექსანდრე ხუიაშვილი ამას ცნობიერად და მეგონი მიმხვედრე ნიშნის გარნახით აკეთებს. თვითონ ამ პერსონაჟის ეს მოქმედების წესი და მისი გადაწყვეტილება რაღაცა კონკრეტული სახით იბრძოდეს აი ამ ტყეს შენარჩუნებისთვის, ჩვენ როგორც მაყურებლებს განგვაწყობს ერთგვარი პასუხგაუცემელი კრიტიკულობით მისდამი. საიდან ჩნდება ეს პასუხგაუცემელი კრიტიკულობა? და ეს პირდაპირ კავშირშია ჩემი აზრით ახალგაზრდობის ქართულ ისტორიულ კონტექსტთან. ხშირად ახალგაზრდა ყოფნა, პოლიტიკურ ახალგაზრდა ყოფნა საქართველოში მხოლოდ აფექტების და არასაკმარისად სისტემატიზებული, არასაკმარისად განსჯილი მოქმედებების ჩარჩოში ხოლმე მოაზრებული და დანახული.
ხშირად ახალგაზრდა ყოფნა და არა კონკრეტული ახალგაზრდა. ჩემი დაგვირებით ქართული ისტორიულ კონტექსტში ვერაც მოპირებს იმას, რომ კეთილი განზრახვები საკმარისი არა. Mașuța, am personajul, dacă vorbim despre ce am făcut pe drum, irta derti, de absoluturi, mukmedebis principi, rismi hedut, igit, stilups, ibzolus, imuplebistuis, rumitac mas, misiu tam suplelebi, ta pasul în gibleben, mesare, hoketiligan zrahobi. Coela danarceni, is auzlebat nagulismeve, samukmedo, principi, ideea, elementi, radzogodat politicul bzolașim hops, თან უნდა კონდეს ამ ფილმის განმავლობაში ეს პერსონაჟი არ თუ ვერიაზრებს არამედ ყველაზე ზოგადი სახითაც კი არ უახლოვდება იმ აუცილებლობის გააზრებას, რომ მას ეს ყველაფერი თან სჭირდება. ერთი მხრივ ეს ფილმი არის რადიკალური პესიმიზმის მაუწყებელი ფილმია. თქოს რეხვიაშვილი ამ ფილმში არსატოვებს იმედის ნაპერს გასაც კი. იმიტომ რომ ყველაფერი რაც ამ პერსონაჟის თავს ხდება, მხოლოდ წუხარების, გამოუსავლობის და ჩაკეტილი, დახშული მდგომარეობის ხაზის გამსმელი. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ როგორც ხელოვნებას, ან შემოქმედებით გამოცდილებას, აქვს ერთი თავისებურება. და ამ თავისებურების ხაზგასმაც შეიძლება ითქვას, რომ ამ ტექსტის ამოცანა იყო, რომ ნებისმიერი ხელოვნების ნიმუში, თუ ის საკუთარ თავშივე ატარებს ამ წარმომქმნელ ძალას, იგი ყოველთვის ერთგვარ გაწუდენილობაშია სხვა ნამუშევრისადმი. ჩემი ამოცანა იყო, რომ მომეძიებინა რაღაცა ისეთი ნამუშევარი, რასთან გაწუდენილობაშიც ეს რეხვეშულის მიერ კინემატოგრაფიულად თემატიზებული გამოვალობს რადიკალური გრძნობა, გამოსავლის ჭეშმარიტებად მოგვეცემოდა ჩვენ. იმიტომ ხშირად სწორედ ის, ვინც გამოვალობის უკიდურესობამდე გადის, მისთვისვე იშლება, მისთვისვე წარმოიქმნება გამოსავლის ახალი შესაძლებლობები. მაგალითად შეგვიძლია გავიხსენოთ ფრიდრიხ ჰოლდერლინის ცნობილი ფრაზა მის ერთ-ერთი ლექსიდან, რომელიც ამბობს, რომ ხსნა იქ ამოიზრდება, სადაც საფრთხეა. აი ასე ტექსტად, რომელთან გაწვდენილობაშიც ეს ფილმი მისავე გამოუვალობაში გამოსავლის ახალ შესაძლებლობებს გვიჩვენებს, ჩემი ეს არის ნიკო ნიკოლაძის 1863 წლის წერილი ახალი ახალგაზრდობა, სადაც ნიკოლაძე იმ დროისთვის ნიშნეული სულისკვეთებით, რომელიც სავსეა ახალი მომავლის, ახალი დროის, ახალი შესაძლებლობების განხორციელების იმედით, ლაპარაკობს იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს ახალგაზრდობა. თუ რა უნდა გაითვალისწინოს მან იმისთვის, რომ ყველა ის წარსულში თავს გადახდენილი სირთულეები მან ერთხელაც სამუდამოდ უკან მოიტოვოს და იცხოვროს ისტორიულად. რაც იქვე გულისხმობს საზოგადოებრივ ურთიერთობის ცხოვრებას. ამ წერილში ნიკოლაძე სხვადასხვა ასპექტებზე ლაპარაკობს, მაგრამ მგონია, რომ არის ერთი მონაკვეთი, რომელიც ჩემი აზრით ჩვენთვის დღევანდელობისთვისაც ძალიან კონკრეტულ უწყებას შეიცავს იმისთვის, რომ ვიფიქროთ მასზე, როგორც მასალაზე, რაც დაგვეხმარება ისტორიულ მართებულობაში მოვიაზროთ ახალგაზრდობა, როგორც პოლიტიკური ძალა. იგი ლაპარაკობს გონიერების სამ ფორმაზე. ეს არის გონიერი ერთმანეთობა, გონიერი შრომა და გონიერი სულგრძელობა. Და ეს სამი ფორმა ერთი შეხედვით იმ პერსონაჟს, რომელიც ფილმის მთავარი მოქმედი გმირია, არ უნდა აკლდეს. დრო ის გონიერ შრომაში მყოფი წესით უნდა იყოს, რახან სწავლის გარკვეული გამოცდილების მატარებელია, გონიერი სულგრძელობის მატარებელიც უნდა იყოს, იმიტომ რომ ყოველ მისი მოქმედება ამას ხატყობს, და იქვე გონიერი ერთმანეთობაც არ უნდა იყოს მისთვის უცხო. მაგრამ აი ეს მესამე ნაწილი ჩვენთვის ბოლომდე ცხადი არა, რომ მთელი ფილმის განმავლობაში ჩვენ მას ვერ ვხედავთ თანამოაზრებთან ურთიერთობის რეალობაში. ყველაფერს, რასაც იგი აკეთებს აბსოლუტურ განმარტოებულობაში. და საგებია, რომ აი ეს განმარტოების იდეა
filosofiistuis, poeziistuis, da helunebis svatsqo formebistuis. Ert-ert-i qolaze khshirat ganmeurebuli da nakebi motivia. Magram arsobs khovrebis sfero, romelits sakutarive axiomatikit virigebs ganmartoebas rogorts mokmedebis ts'es. Da es ari politika. An უფლებისთვის ბრძოლა ამ შემთხვევაში, ხო, პირობითად თქვა, ეს ერთეგვი არა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ფილმის ფარგლებში შეგვიძლია რომ პირობითად გავაიგივოთ. Მე ვფიქრობ, რომ ის რაც აკლია ამ პერსონაჟს, არის სწორედ გონიერ ერთმანეთობაში ყოფნა. Ნიკოლაძე როცა ლაპარაკობს გონიერ ერთმანეთობაზე, იგი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ გონიერ ერთმანეთობა ეს არის ურთიერთობაში ყოფნის შეძლება. Რომ მხოლოდ ის, ვისაც შეუძლია ურთიერთობაში ყოფნა, მხოლოდ ის, ვისაც შეუძლია ურთიერთობაში ნაგულისხმები, მათში შინთქმული შემოქმედებითი მარაგების, ყოველდღიური ცხოვრების ზედაპირზე ამოტანა, მხოლოდ მას შეუძლია შექმნას ახალი შესაძლებლობები. ცხოვრების ახალი შესაძლებლობები. Ამიტომ ტექსტის ფარგლებში ვეცადე, რომ ეს სამი ფორმა, ეს გონიერი შრომა, გონიერი ერთმანეთობა და გონიერი სულგრძელობა მომიაზრებინა, როგორც ის უწყება, რომელსაც ჩვენ ნიკოლაძის წერილში ne ვკითხულობთ, რომელიც დაახლოებით საუკუნე ნახევარს ითვლის, მაგრამ რომელიც დღეს ისევე აქტუალურად ხელშესახები უნდა იყოს ჩვენთვის, როგორც იყო მაშინ. Რომ კი არსებობს ეს ისტორიული ცვალებადობის დინამიკა, არსებობს მუდმივი აუცილებლობა იმისა, რომ შემხოლოდ ამ ისტორიული დინამიკის შესაბამისად კითხულობდნენ და აღიქვამდნენ ყველაფერს, რაც ჩვენ თავს ხდება, მაგრამ აი ამ ცვალებადობებისა და დინამიზმების შიგნითვე არის რაღაცა, რაც უცვლელია. Შეიძლება იმის თქმა, რომ გარკვეული აზრით, თუ ჩვენ გვინდა, რომ ახალგაზრდობა მოვიაზროთ, არ როგორც უბრალოდ მექანიკური დროის ფენომენი, რაღაცა კალენდრულად დასაზღვრული ფენომენი, არამედ როგორც ჭეშმარიტად განმათავისუფლებელი, ახლის მაუწყებელი, ახლის მქმნელი ისტორიული სუბიექტი, მე მგონი ერთ-ერთი ამოცანა აი ამ პროცესში უნდა იყოს აი ამ ცვალებადობების შიგნით იმ მუდმივების აღმოჩენა, რომლებიც ნებისმიერ ისტორიულ კონტექსტში რაღაცა ჭეშმარიტად და აუცილებლად გვაუწყებენ. Და ასეთი შეიძლება იყოს სწორედ აი ამ სამ პრინციპზე აზროვნება: გონიერი ერთმანეთობა, გონიერი შრომა და გონიერი სულგრძელობა. Რომ ახალგაზრდა, რომელიც თანდათანობით საკუთარი შრომით, საკუთარი სულგრძელობით და საკუთარი მზაობით რო იყოს გარკვეულ ერთმანეთობაში სხვასთან, მეგობართან, უცხოსთან, ნებისმიერთან, ვისთანაც რაღაცაზე არ აქვს, აი ეს გზა შეიძლება იყოს დასაწყისთვის მაინც მეგვარი გამოსავალი იმისთვის, რომ ჩვენ არ უბრალოდ მექანიკური აფექტის და ყოველთვის უკვე მომდევნო დღეს დავიწყებულის ფარგლებში ხედავდეთ ახალგაზრდობას, არამედ მასვე მივანიჭოთ იმ ტიპის მნიშვნელობა, რომელთაც იგი საკუთარ თავს ისტორიულად დაიფუძნებს როგორც გამოსავლის ჭეშმარიტება. გამაერთიანებელი თემა აი ამ პროექტის არის უთანასწორობა. Და ბუნებრივია, ჩდება კითხვა, თუ რა კავშირშია ის ყველაფერი, რაზეც ახლა ვილაპარაკე, უთანასწორობასთან. Მე როგორც ხედავ რეხვეშვილის ფილმს, თუ ჩვენ მას პოლიტიკურად ვუყურებთ, შეუძლებელია, რომ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ეს ცხადი შინაარსია, რომ ის ერთ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას გვახვედრებს. პოლიტიკური სფეროში რაიმე ერთ სიცუდეზე ლაპარაკი, იქ ყველა სხვა სიცუდეზე ლაპარაკიცა. ამიტომ როცა ვლაპარაკობთ უთანასწორობაზე, იქვე ვლაპარაკობთ ყველა სხვა სიცუდეზეც, ყველა სხვა იმ უარყოფით გამოწვევაზე, რომელიც ამ შემთხვევაში ახალგაზრდობას როგორც ისტორიულ სუბიექტს თან დაყვება საქართველოში. უთანასწორობა აქ არ უნდა გავინგოთ როგორც სოციო-ეკონომიკურად გაზომვადი ფენომენი. უთანასწორობა აქ მოაზრებულია როგორც ყოფნისეული განსაზღვრულობა, რომელიც ახალგაზრდობას საშუალებას არ აძლევს, რომ მან საკუთარივე ეს ისტორიული უკმარისობებივე გადალახოს.
Ce să pomisat, i sami principii romaze chuen tavis prop Nicolaze quella paragema. Celshi. Chu sheguizlia gavmartot rogorts edvari gzebi an sašvalebebi, sodam istoriul utanasorobis gadasalakhavat. Pro magalitat films tu gavixsenevt. Ik nakhovt ro qovel tsalkeu scenashi, da films tavri personazhi, sadat stilops. Ik ibzis, imesvis ramenera cheinarchunos tqe. Იგი აწყდება უთანასწორობას. აწყდება უთანასწორობას ერთი შეხედვით შეუმჩნევლად. უთანასწორობა ჩვენ არ უნდა დავავიწროოთ, არ უნდა გავამარტივოთ მხოლოდ ასე დათვლად და დაანგარიშებად ფენომენად. უთანასწორობა არსებობს მეორესთან საუბრის დროსაც. უთანასწორობა არსებობს არგუმენტების ერთმანეთთან ჭიდილის დროსაც. უთანასწორობა არსებობს მზერების ერთმანეთთან შეხვედრის დროსაც. X adas cala upleba pirdapir tuireba monatsileobs da es filmi galkuli azret sheguizlia chven magvikvat rogorts ai mutan ai es etvat sheniqbuli dafaruli utanasorobebis mkhedveli film film romelis gvekhmareba ai sheumchneveli utanasorobebis danakhvashi tu filmi gvekhmareba ai utanasorobebis vaskvat dafaruli utanasorobebis danakhvashi წერილი თავისუფლად არის შესაძლებლობა, ცდელობა, რომ მოვხაზოთ მოქმედების ის პრინციპები, რომლებიც შეიძლება დაგვეხმარონ ამ უთანასწორობების გადალახვაში. უფრო ვრცლა და ტექსტისთვის დამახასიათებელი ორგანიზებულობით ამ ყველაფრის შესახებ შეგიძლიათ წაიკითხოთ ჩემი ტექსტი ლიტაგორას ვებგვერდზე.